Ჯანი ბუგიგიო საქართველოს სასამართლო სისტემის რეფორმას მიესალმება განცხადება მან ბიზნესმენებთან გამართული შეხვედრის შემდეგ გააკეთა. როგორც ბუგიგიო აღნიშნა, სასამართლო რეფორმა იყო ძალიან კარგი ინიციატივა, რომლის მიზანიც სასამართლოს დამოუკიდებლობის გაზრდა. სასამართლო რეფორმა იყო ძალიან კარგი ინიციატივა, რადგან მისი მიზანი იყო სასამართლოს დამოუკიდებლობის გაუმჯობესება. ვენეციის კომისია ამ რეფორმას მიესალმება. ეს იმაზე მიუთითებს, რომ ყველაფერი კარგი მიმართულებით მიდის.